ხშირად გაქვს ეს განცდა, რომ რატომ უფრო მეტად არ დავფიქრდი, ეს რატომ არ გავითვალისწინე. ეს არის ჩვენი ბუნებრივი თამდები, აი როგორც დანიელს ძალიან კარგად აქვს, ხო ახლა როცა დადგება რაღაცა შედეგი, მერე იმისი მიგნება, რამ გამოიწვია ეს შედეგი, ტვინისთვის არის ძალიან სასიამოვნო. ახ, ვერ გავიდა შენი კომპანია მოგებაზე, იცი რატომ შენ იქ არასწორი გადაწყვეტილება მიიღე. ხო ვამბობ. ხო ვამბობდი, ხო. და მანამდე გეთქვა. და ამიტომ სხვათა შორის ამაზე ესეთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ და ალბათ ვინ წაიკითხა იმას. ხო, მთავარი არსი ამ წიგნის, ნუ რითიც იკვრება არის, რომ და ძალიან ისეთი არგუმენტირებული სტატისტიკური ინფორმაცია მოაქვს, როგორ ეს ჩვენი რაციონალური გამართლებები, ჟარგონზე გაპრავებები არის აბსურდი.